სპორტში კონტეინერების გადამუშავება შემცირდა 2024 წლის პირველ ნახევარში ფოთის საზღვაო ნავსადგური 2272.168 ტეუ კონტეინერს მოემსახურა, ანუ წლიურად ეს მაჩვენებელი 7.6%-ითაა შემცირებული, მაგრამ 2022 წელთან შედარებით ზრდა 63%-ის ტოლია. სტატისტიკას კვარტლების ჭრილში თუ შევხედავთ, ნახავთ, რომ უფრო მეტი კონტეინერი ფოთის ნავსადგურმა მეორე კვარტალში გადაამუშავა, ხოლო განსაკუთრებით მაღალი ეს მაჩვენებელი მაისში, როცა პორტში 53.129 ტეუ კონტეინერი გადამუშავდა. კონტეინერებთან ერთად მეორე კვარტალში გაიზარდა როგორც მანქანების დამუშავების რაოდენობა, ასევე გენერალური ტვირთვის მოცულობაც. წლის პირველ 6 თვეში საქართველოს უმსხვილეს პორტში 158 საკონტეინერო გემი შემოვიდა, ანუ წლიურად ამ ხრივაც მცირედი კლება დაფიქსირდა. თუ საკონტეინერო გადაზიდვების მიმართულებით წლიურად კლება ფიქსირდება, ფოთის საზღვაო ნავსადგურში მკვეთრად არის გაზრდილი საბორნე ტვირთების გადაზიდვა. თუ გასული წლის პირველ ნახევარში ამ მაჩვენებელმა მხოლოდ 582 ტონა შეადგინა, 2024 წლის პირველ 6 თვეში ამ ტიპის ტვირთმა 82000 ტონა შეადგინა. თავად ეს მაჩვენებელი 16%-ით მეტია, ვიდრე საბორნე ტვირთების ის მოცულობა, რომელიც ფოთის პორტმა 2022 წელს გადაამუშავა. ამგვარად, 2023 წელს დაფიქსირებული მიზერული მაჩვენებელი იმითაა განპირობებული, რომ იმ დროს პორტში ბორანი ფაქტობრივად არ შემოდიოდა. საბორნე ხაზით, როგორც ცნობილია, ფოთის პორტი რუმინეთის ნავსადგურ კონსტანტას უკავშირდება, ხოლო გადაზიდვას ქართული კომპანია ECX Shipping Line ახორციელებს. გადამზიდავი კომპანიების ნაწილში ვარაუდობენ, რომ თუ წითელი ზღვის კრიზისი დროულად არ მოგვარდა, მიმდინარე წლის ბოლომდე ჩინეთიდან საქართველოში კონტეინერის გადმოზიდვის ღირებულება $11,000-ამდე გაიზრდება, როცა დღეს 40-ფუტიანი კონტეინერის გადმოზიდვის ღირებულება $8,500 ფარგლებში მერყეობს. კაიროს ლოჯისტიკსის გენერალური დირექტორის მიხეილ ნამადოვის განცხადებით, თითო ზღვაში შექმნილ მდგომარეობასთან ერთად გასათვალისწინებელია ისიც, რომ თურქეთმა ბოსფორისა და დარდანელის რუტეებით გავლის ღირებულება გაზარდა. ეს მეორე ნახევარი ყოველთვის აქტიური არის იმპორტის ფლოსტოდესით, განსაკუთრებით ჩინეთიდან, და წითელი ზღვის კრიზისი აღმოვებს იმ პროცესს, რომ ტარიფები ზრდება. აქედან გამომდინარე, დღესდღეობით თითქმის პანდემიის პერიოდის ტარიფებს უახლოვდებით, რაც დაახლოებით $9,000 უდრის, და გარდა ამისა, დროის ფლოსტოდესით დაახლოებით 3 თვემდე გრძელდება უკვე სატრანზიტო პერიოდი, რაც ასევე იმნეულია ჩვენი ბიზნესისთვის. დღევანდელ ტრენდებს თუ გადავხედავთ, ყოველ ორ კვირაში ერთხელ 5-10%-ით იზრდებოდა. უტოპიური იქნება, თუ ეს გაუჩერებლად გაგრძელდება. სავარაუდოდ მაქსიმუმ 10-11000-ის ფარგლებში შეიძლება მერყეობდეს, თუმცა ამ დროს ჩვენ კონკურენციას გავუწევთ კინიგზის გადაზიდვებით და კინიგზის მეშვეობით ეს უფრო დავასტაბილურებთ მდგომარეობას. ერთადერთი დღეს კინიგზას არ აქვს ის რაოდენობა წარმადობის, როგორც აქვს ზღვას. მნიშვნელოვანი სიახლები არის საბაჟოების მიმართულებითაც. წლის ბოლოდან კომპანიებს შესაძლებლობა ექნებათ საქართველოს საბაჟოს მიერ გაცემული სატრანზიტო დოკუმენტაციით და გარანტიით ტვირთი 36 ქვეყანაში შეუფერხებლად გადაზიდონ. ამას ახალი სატრანზიტო სისტემა უზრუნველყოფს. შედეგად, საქართველოს საბაჟოს მიერ გაცემული სატრანზიტო დოკუმენტაცია და გარანტია იმოქმედებს როგორც ევროკავშირის, ასევე ევროპის თავისუფალი ვაჭრობის ასოციაციის ქვეყნებში, ასევე თურქეთში, სერბეთში, მაკედონიაში, უკრაინასა და გაერთიანებულ სამეფოში. შედეგად, გადამზიდავებს აღარ დაევალებათ, რომ გარანტია განმეორებით მოიპოვონ ან ტრანზიტის ქვეყნის საბაჟოსთვის დამატებითი დოკუმენტაციები გააფორმონ. როგორც გუშინ საქმიან საღამოში გითხარით, მიმდინარე წლის იანვარ-მაისში საქართველოში იახტების იმპორტი თითქმის 17%-ით გაიზარდა. ამ პერიოდში ქვეყანაში $1,100,000 ღირებულების იახტები შემოვიდა, როცა შარშან საიმპორტო ღირებულებამ $981,000 შეადგინა. თუმცა ყიდვასთან ერთად ქართველები იახტების ქირაობითაც ინტერესდებიან. რამზის იახტის დამფუძნებელი და მართველი პარტნიორის გიორგი ჩიკვაიძის შეფასებით, საქართველოში მოთხოვნა ძირითადად დაბალი კლასის კატერებზე ფიქსირდება, რომელთა ფასი საათში 200 ლარში ადგილს. როცა მაღალი კლასის იახტების ქირაობის ღირებულება დღეში 3500-დან 4000 ლარამდე მერყეობს. მოთხოვნა იმაზე ნაკლებია, ვიდრე იყო შარშან. და ეს თვალსაჩინოა, თუმცა რა ჩვენ ორი ძალიან დიდი პროექტი გვაქვს და მთელი აქცენტი გაატანილი გვაქვს ამ ორი დიდი
mega yakuts შემოგებაზე და რაც შეიძლება პატარა კატერებს წელს სეზონისთვის ორი ესეთი მსურავი ობიექტი ფაქტურად დასრულდა უკვე და განახორციელებს ტრანსპორტირებას უახლოს პერიოდში. რაც შეიძლება გაქირავების ნაწილს ძირითადად ბათუმის ახლოსში ქირავდება პატარა ზომის კატერები და შედარებით ნაკლებად ფირავდება ახალი მაღალი კლასის იახტები და კატერები. მე ვფიქრობ, რომ დროთა განმავლობაში ესეც დაიხვეწება, იმიტომ რომ არ შეიძლება იყოს ამ ხელ მოთხოვნა და ადამიანებმა დროთა განმავლობაში არ დაიწყონ ამის გარისკვა, რომ გააქტიურონ. საქართველო იმ იშვიათი ქვეყნების ჩამონათვალში ხვდება, რომელთაც სხვა აქვთ, მაგრამ განვითარებული ზღვის ტრანსპორტი არა. ამ მიმართულებით ბედი ბევრმა ქართველმა ბიზნესმენმა გამოსცადა, მაგრამ ზღვის რესურსი ამ დრომდე ათვისებული მაინც არ არის. რამზე ზიახლის დამფუძნებელი გიორგი ჩიკვაიძე აცხადებს, რომ თუ ურეკიდან ბათუმამდე და პირიქით რეგულარული საზღვაო რეისები შესრულდება, სახმელეთო მოძრაობა განიტვირთება, ხოლო ქვეყანა ტურისტების მოზიდვა შეძლებს, თანაც არ მხოლოდ ზაფხულის სეზონზე. დიდი ხანია ამაზე საუბარი მიდის, წარმოგიდგენთ ბათუმიდან ვთქვათ ქობულეთის ურეკის მიმართულებით ესეთი მაღალი დონის კატერები რომ იყოს, რომელიც შეასრულებს პატარა ჩარტერულ რეისებს იმის გათვალისწინებით, რომ საგზაო ტრასები საკმაოდ გადატვირთულია და ზოგადად ყველა ქვეყანაში, ევროპის განვითარებულ ქვეყანაში საზღვაო ტექნიკის ყველგან არსებობს ამ ტიპის ესეთი ვთქვათ ზღვის ტაქსებსაც ეძახიან ან რაიმე პატარა ჩარტერული მცურავი ობიექტები. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ქვეყანათა შორის, ანუ მეზობელ ქვეყნებთან მიმართებაში, აი მაგალითად რომ იყოს ჩარტერული საიახლო ასე ვთქვათ ტურები თურქეთის მიმართულებით, ესე ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა. თუმცა რა მიმაჩნია, რომ შიდა ეს სატრანსპორტო ნაწილი რო იყოს განვითარებული, ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა. ფარჯულით უნარე ტურისტებთან, ტურისტების შემოედინებასთან დაკავშირებით, გარდა ამისა დღეს ძალიან პრობლემატურია იახლების გაჩერება, თუნდაც ჩვენთან მეზობელ თურქეთში საბერძნეთში ფაქტიურად არცერთი ადგილი ადგილები არ არის და წარმოიდგინეთ საქართველოს ესეთი საინტერესო ახალი ლოკაცია, სადაც არის კეთილმოწყობილი აქტივები, მეც მინდა რომ თუნდაც არასეზონზე ძალიან ბევრი მცურავი ობიექტი ანუ იახლები შემოვლენ და გაჩერდებიან თუ იქნება ამის პირობები. ეს ქვეყნისთვის არის ყველაზე სწრაფი გზა ესეთი ასე ვთქვათ ხელშესახები ეკონომიკური განვითარების. თბილისის მერია, როგორც იცით, ავტობუსზე ზოლებში ავტოტრანსპორტის საშუალებების მორიგ დაშვებაზე მუშაობს. საკანონმდებლო ინიციატივა ავტობუსის ზოლებში მოტოციკლებისა და მოპედების დაშვებას გულისხმობს. როგორც კახაკალაძემ წინა კვირას აღნიშნა, ეს გადაწყვეტილება მერიამ სხვა ქვეყნების მაგალითების განხილვის საფუძველზე მიიღო. თუმცა მერიის ამ ინიციატივას საზოგადოების ნაწილი არ ყოფითა დაფასებს. საგზაო უსაფრთხოების პარტნიორების ფონდის დირექტორი ირაკლი იზორი ამბობს, რომ საავტობუსზე ზოლებში მოტოციკლებისა და მოპედების დაშვებამ შესაძლოა საგზაო უსაფრთხოების პრობლემები მაშინ შექმნას, თუ მოპედის მძღოლები ავტობუსების გადასწრებას განიზრახავენ. რადგან მიღებული იქნა ეს გადაწყვეტილება, კარგი იქნებოდა ერთი წლის თავზე რაღაც კვლევა გაკეთებულიყო, რომ რამდენად არ შეუშალა ხელი ან შეუშალა. სპეციალური კვლევა გაკეთებულიყო, თუმცა ესეთი ჩვენ არ გვინახავს და რადგან არ არის თავიდანვე ამ მოპედებზე და მოტოციკლებზე კვლევა გაკეთებული, დიდი სურვილი იქნებოდა, რომ ერთ წელიწადში ნახოთ თუ რა შედეგი იქნება და ეხა თუ ნახავთ, რომ არ იქნება ავტობუსების პრობლემა და საგზაო უსაფრთხოებას მაქსიმალურად დასული არის, მაშინ იარო სამხალხო რას ვერჩით ხომ? თუმცა საგზაო უსაფრთხოების მხრივ გარკვეული პრობლემები მაინც შეიქმნება, ჩემი აზრია ეს, ვინაიდან ხშირ შემთხვევაში როცა ავტობუსის ზოლში შემოდის ტაქსის ავტომობილი, ელოდება, სანამ არ დაიძრება, ხშირად მინახია მეპირადად, სანამ არ დაიძრება ეს ავტობუსი უკან უდგას, ანუ ის მანევრირების განხორციელებას არაკეთებს. თუმცა მოპედების შემთხვევაში ძალზე რთული იქნება, მით უმეტეს საკურიერო სისტემაში ჩართული მოპედები დარწმუნებული ვარ იმ ავტობუსის წასვლას არ დაელოდებიან და დაიწყებენ მარცხნივ გადასწრებას. 20 მილიონიანი მულტისავალუტო ემისიის ფარგლებში თეგეტამ 8 მილიონ 300 000 დოლარის ღირებულების ობლიგაციები განათავსა. ეს ტრანზაქცია, რომელიც გალტენ თაგარტის მხარდაჭერით განხორციელდა, მიმდინარე წელს დოლარში დენომინირებული პირველი კორპორაციული ემისია. ტრანჟი ფიქსირებული 8.5%-ით განთავსდა, რომელიც 9 წელიწადში ერთხელ დაიფარება, ხოლო თავად ობლიგაციების ძირი 2 წელიწადში დაიფარება. მიმდინარე ემისიის ფარგლებში თეგეტა ჰოლდინგის ობლიგაციები 55-მა ინვესტორმა შეიძინა. კომპანია ობლიგაციებიდან მოზიდულ სახსრებს სასესხო ვალდებულებების რეფინანსირებისთვის გამოიყენებს.
8.5 მილიონის ჯამური ინტერესი გვქონდა, ჩვენ პროსპექტის ფარგლებში 8.3 მილიონის დამტკიცებული მოცულობა გვქონდა და მხოლოდ ამ თანხის განთავსება შეგვეძლო. კიდევ დავამატებ იმას, რომ 8.3 მილიონი დოლარის ჯამური მოცულობა არის ორი სხვადასხვა ემისიის და ორი სხვადასხვა ტრანშის ნაერთი. თავიდან ერთი კვირის ფარგლებში გამოცხადებული გვქონდა 5 მილიონი დოლარის მოცულობა, შემდგომ უკვე 8.3 მილიონი, რომელიც ამოწურა პროსპექტის ღირებულებას. სწორედ ამიტომ 5 მილიონი ცალკე აუცილებლად წარმატებით დავხურეთ და შემდეგ უკვე ვიტყოდი, რომ დავამატეთ ეს 8.3 და ჯამში შეიკრა 8.3. კი ბატონო, ერთ დავამატებ კიდევ, რომ გალწთან ჩვენი თანამშრომლობის ფაქტიურად ერთწლიანი პერიოდი წარმატებით ასევე დავხურეთ, ასევე დოლარის მიმართულებით და ევროს მიმართულებით სხვადასხვა ობლიგაციები და სხვადასხვა ტრანშები გვქონდა მეორე პროსპექტის ფარგლებში თანამშრომლობთ და კვლავ ფიქრობთ, რომ იგივე პროსპექტის ფარგლებში მიმდინარე წლების განმავლობაში დავამატებთ და გვექნება რამდენიმე ემისიაც. საერთაშორისო ფინანსურმა გამოცემა Global Finance-მა სახაზინო პროდუქტებისა და ნაღდი ფულის მართვის მიმართულებით თბილისი საქართველოში საუკეთესო ბანკად დაასახელა თანაც ზედიზედ მესამედ. აღიარება თბილისი მომხარებლების მომსახურების ინოვაციური პროდუქტების მოგებიანობისა და ბაზრის წილის მიხედვით მოიპოვა. ერთ-ერთი პროდუქტი, რომელმაც ჯილდო განაპირობა, თანამედროვე bulk cash-ის აპარატია, რომელიც თბილისი ნაღდი ფულის ეფექტიანი მართვისა და კლიენტებისთვის ბიზნეს პროცესების გამარტივების მიზნით 2021 წელს დანერგა. აპარატი, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით არის ხელმისაწვდომი მომხარებელს შესაძლებლობას აძლევს ნებისმიერი რაოდენობის ნაღდი ფული კომპანიის ანგარიშზე მომენტალურად ასახოს ადამიანის დახმარების გარეშე. ამ დროისთვის თბილისის ფილიალებსა და კლიენტი კომპანიების ლოკაციებზე ჯამში 100 ასეთი აპარატია განთავსებული, რომელთაც გასულ წელს 2 მილიარდ ლარამდე ნაღდი ფული მიიღეს. კონკურენტული უპირატესობა, ბაზრის წილი და ინოვაციურობა იყო მნიშვნელოვანი. გასულ წელს ამ აპარატებმა 2 მილიარდზე მეტი ლარი მიიღო და უკვე 100 აპარატი გვაქვს განთავსებული კლიენტის ლოკაციებზე და ფილიალებში. შესაბამისად, კლიენტების კმაყოფილებიდან გამომდინარე და იმ მოცულობებიდან გამომდინარე ხდება შეფასება ყოველ წელს. როგორ მუშაობს ეს აპარატები? არა, მოდი ესეც ვთქვათ და როგორ თქვენი მისია ტიპის თავი, როგორ უმარტივებთ ადამიანებს ცხოვრებას? ეს აპარატები იდეალურია ისეთი მომხმარებლისთვის, რომელსაც დღის განმავლობაში დიდი ოდენობით ნაღდ ფულთან აქვს შეხება და ჭირდება მისი დაბინავება. ადამიანს, როგორც ფიზიკურ პირს, ასე იურიდიულ პირს შეუძლია ადამიანებთან ფიზიკური კონტაქტის გარეშე დროის ნებისმიერ მონაკვეთში საქართველოს იმ კუთხეში, სადაც ის მოღვაწეობს, მივიდეს და ამ აპარატში მოათავსოს როგორც ნაღდი ფული, კუპიურები და მონეტები და მომენტალურად ეს თანხა ანგარიშზე ასახოს დაზოგოს დრო, არ დადგეს რიგში და გაიმარტივოს ბიზნეს პროცესი. როგორც გუშინ გახდა ცნობილი, საქართველოს თანაინვესტირების ფონდის მართვის სტრუქტურაში საკადრო ცვლილებები შედგა. ცოდნე ებრალიძე ფონდის აღმასრულებელი დირექტორის თანამდებობას ტოვებს, ხოლო მას მისი მოადგილე დავით გალუაშვილი შეცვლის. ებრალიძე საქართველოს თანაინვესტირების ფონდს 2003 წელს მისი დაარსების დღიდან შეუერთდა, სადაც თავდაპირველად ტურიზმისა და უძრავი ქონების მიმართულების ხელმძღვანელად მუშაობდა. შემდეგ კი იგი აღმასრულებელი დირექტორის თანამდებობაზე გადავიდა. როგორც ებრალიძემ BMG-სთან განაცხადა, ბიძინა ივანიშვილის თანაინვესტირების ფონდიდან ის ურთიერთშეთანხმების საფუძველზე მიდის, მაგრამ კონკრეტულად სად გააგრძელებს კარიერას, ვერ აკონკრეტებს.